Курджанис муниципалитетში, твит изолацияში, 9 ადამიანი იმყოფება. Აქედან ერთი დადგენილ წესებს არ იცავს, რის გამოც პოლიციის ჩართვა გახდა საჭირო. Მას საკარანტინო ზონაში გადაიყვანენ და საინკუბაციო პერიოდის გატარება იქ მოუწევს. Ჯერჯერობით არც ერთ მოქალაქეს კორონავირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომები არ უფიქსირდება. Იმის გამო, რომ ისინი იტალიაში, ჩინეთსა და ირანში არიან ნამყოფები, მათზე დაკვირვება მიმდინარეობს. Гурджанис районში ამჟამად 9 იმყოფება თვით იზოლაციაში, სულ იმყოფებოდა 13, 4 მოიხსნა უკვე, გავიდა ვადა 14 დღე, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი, არანაირი ჩივილები არ აქვთ, ამიტომ მოიხსნენ თვით იზოლაციიდან. Რაც შეეხება ამ 9 დარჩენილ საზღვარგარეთიდან დაბრუნებულ მოქალაქეებს, ერთ-ერთი პიროვნება ამ 9-დან ყავს დაუმორჩილებელი, რომელიც არ იცავს თვით იზოლაციის წესს. Амитом საჭირო გახდა პოლიციის ჩარევა გუშინდელ დღეს. Რა თქმა უნდა, ის გადავეცით უკვე პოლიციას და მიიღებს ზომებს, რომ მოათავსონ ის საკარანტინო იზოლაციაში.